გამარჯობა. Მოკლედ გადავედით ზამთარში და ზამთრის პირველი კვირა 3 დეკემბერი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის დღეა. ეს დღე ყოველთვის გვახსენებს, რომ გარშემო შუშუნ პირებთან მიმართებაში უნდა ვიყოთ ტოლერანტულები და ჩვენი შეზღუდული შესაძლებლობები არ უნდა იყოს სტიგმის მიზეზი საზოგადოებაში. ჩემთვის პირველ რიგში როგორც მშობლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, როგორ იქნება ჩემი შვილი, როდესაც მე არ ვიქნები. როგორი გარემო იქნება მის ირგვლივ. ჩემთვის როგორც მოზარდის მშობლისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ჩემს შვილს სკოლაში ქონდეს მაქსიმალურად ადაპტირებული გარემო. ინკლუზიურ განათლებას უფრო მეტი ყურადღება მიექცეს. უფრო მეტი ყურადღება მიექცეს მასწავლებლების გადამზადებას. ვაწლებ იმ ბარიერებს, რაც არის საერთოდ არაადაპტირებულობა, რისის გადალახვაც მე შედარებით შემიძლია, მაგრამ არსებობს ადამიანები, რომლებსაც მსგავსი პრობლემის გადალახვა დამხმარე საშუალებების გარეშე არ შეუძლიათ. მოკლედ, ჩემთვის 3 დეკემბერი არ ის 3 დეკემბერს იქამდე, სანამ არ იქნება სრული ადაპტირება ჩვენს ქვეყანაში. ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, ვთქვათ, ამ ხრივ, მაინც პირველ რიგში საზოგადოების ცნობიერების ამაღლება. პირადად ჩვენთვის ინკლუზიური განათლების ხელშეწყობა, რადგანაც ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი და რაც შეიძლება ხელი შეეწყოს აი იმ მდგომარეობას, რომ ბევრი სპეცმასწავლებელი გადამზადდეს სკოლებში, იყოს უფრო სრულყოფილი გარემო, რაც ძალიან სჭირდება ჩვენ შვილებს და მე პირადად ერთ რიგით მშობელს ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ როგორც ჩემი შვილის მდგომარეობა გამოსწორდება, ვთქვათ, ისე გამოსწორდება საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაც. ყველა შეშომ გამოვიდეთ გარეთ და ვიყოთ ჩართულები, თუნდაც სწავლა განათლება მიიღოს სრულყოფილი და არ იჯდეს სახლში, იმიტომ რომ არ არის ადაპტირებული გარემო, არ არის ტრანსპორტი მუნიციპალიტეტებში და ასე შემდეგ და პარალელურად კიდე ცნობიერება ხალხის მიდგომა ძალიან ცუდია და მინდა რომ ეს პრობლემები მოგვარდეს და არ იყოს მითითება იმისა, რომ ეს ეტლით მოსარგებლე როგორ გამოვიდა გარეთ და ასე შემდეგ. ჩვენ შევიკრიბეთ აქ თათოს დამსახურებით, თათოს რუბრიკის დამსახურებით. მადლობა თათო ამის გულისთვის, იმიტომ რომ ამ რუბრიკის საშუალებით საზოგადოებას ვაწვდენთ ხმას, რომ ჩვენ შვილებიც არსებობენ და საზოგადოების ნაწილი ვართ. დღეს რომ ადაპტაციაზე და დასაქმებაზე, განათლებაზე გვაქვს ჩვენ მოთხოვნა, არ მინდა რომ შემდეგი 3 დეკემბერს იგივე მოთხოვნები გქონდეს, რაღაც რამდენიმე მინიმალურ დონეზე, მაინც რომ იყოს წინ გადადგმული ნაბიჯები. მე მიყვარს ინტელექტუალური თამაშები, მაგალითად ბურთის თამაში. მომწონს მუსიკების მოსმენა. მიყვარს ფეხით სეირნობა. ვარ მე-10 კლასელი. დაამთავრა მუსიკალური სკოლა. არ მიყვარს, როდესაც რაღაცას ძალით მაკეთებინებს. მინდა ვიცხოვრო მშვიდი ცხოვრებით. ჩვენი ორგანიზაცია დიდი ხანია ბრძოლობს, რომ შეშუმ პირებს ჰქონდეს ადაპტირებული გარემო და აი აქედან მინდა დავიწყო პრობლემების მოგვარება. სახელმწიფო უნდა დაიწყოს პირველ რიგში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის გარემოს მორგება. უნდა იყოს ადაპტირებული ყველა ტრანსპორტი, მთელი ქალაქი, ბილიკები, გადასასვლელები და ამის შემდეგ უნდა დავიწყოთ პრობლემები. პირველ რიგში ადამიანი უნდა გამოვიდეს გარეთ, შემდეგ უნდა ჩაერთო საზოგადოებრივ ცხოვრებაში, უნდა წავიდეს სკოლაში, შემდეგ უნივერსიტეტში, შემდეგ უნდა იშოვოს სამსახური და დაიწყოს მუშაობა. ანუ პირველ რიგში დავიწყოთ უნდა პრობლემა თავიდანვე ამოვქვა. მე არ მყავს ბავშვი ოჯახში ჩაკეტილი, როგორც სხვა შუშუმ პირებთან. მე მაქსიმალურად ვცდილობ, რომ საზოგადოებაში იყოს, მაგრამ ვერ ვნახე სპეციალისტები, ვერ ვნახე ისეთი დამხმარეები, რომ ვინც მითხრას, რომ ვასო სჭირდება ეს და მე თქვენ ამაში დაგეხმარებით. ყველა მშობლისგან ითხოვს, რატო აკეთებს ქცევები, ეს სიტყვები, როცა გამოდის საზოგადოებიდან, მე სხვა ის ამაქვს დამოკიდებულება. ზოგი აი როგორი გაზრდილი ხარ შეურაცხყოფის მიზნით. წამოყვირება წამოვიდა და რაღაცასთან ისაქნეს, რომ ან ბოდიში და ძაღლი ხო არ ხარ, ან კატა ხო არ, ეს ბავშვიდან წამოსული სიტყვებია. მე დედა ვარ, დახმარებას ვთხოვ ყველას, ვერავინ ვერ მეხმარება და შეურაცხყოფას რატომ აყენებენ? მე მინდა რომ მომავალი წლის 3 დეკემბერს 2020 წელს
ჩვენი ქვეყანა შეხვდეს ისე, რომ უფრო მეტი ადაპტირებული შენობები იყოს, უფრო მეტი ხელმისაწვდომი განათლების სერვისები იყოს დასაქმების და უფრო მეტი შეშემოპირი გამოვიდეს გარეთ. მე მიყვარს, როდესაც სხვები კარგად მექცევიან. მე არ მიყვარს, როდესაც მეჩხუბებიან. ჩემი პროფესია არის მასწავლებელი. მეგობრებთან კარგად თამაშობ. კიდევ ფოტოებს ვიღებთ. მე მიყვარს თამაში, წრეში ბურთის თამაში. გაიზარდო საზოგადოებრივი ცნობიერება შუშომოპირთა მიმართ, რომ დამთავრდეს ეს ფრაზები, რომ რა საყვარელია და ზის, რა გეკორწილება, რა გეცეკვება, ან მაღაზიასთან და სადმე რომ მარტო დაგვინახავენ მოწყალებას არ გვაძლევდნენ. და არ იყოს რაც თავარი ეს ფრაზა, რა ნახე რა საყვარელია და ზის, ჩვენ არ ვზივართ, ჩვენ ვცხოვრობთ, ჩვენ ისევ ის რაღაცები ვსიამოვნებს და გვიყვარს, რაც გვიყვარდა, ისევ ჩვენი ქალაქი გვიყვარს და ადაპტირებული იყოს ჩვენი ქალაქი და მისაღები სამოძრავოდ და გადაადგილებისთვის ყველასთვის. გამარჯობა. მე მქვია დემეტრე მიხაბერძე. დღეს 3 დეკემბერია, ჩვენთვის მნიშვნელოვანი დღე. ყოველ დღე არის ჩვენთვის კარგი დღე, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცა ვიღაცას დაეხმაროს.